დამატებით განმარტებები მაუწყებლებისთვის საარჩევნო პროცესში მედიის მონაწილეობისა და მისი გამოყენების წესის შესახებ. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში სამაუწყებლო კომპანიებთან დღეს შეხვედრა გაიმართა. საარჩევნო პროცესში მედიის მონაწილეობისა და მისი გამოყენების წესის შესახებ დადგენილება სტანდარტული აქვს კომისიის მიერ დამტკიცებული ფორმა, რომელიც ყველა სამაუწყებლო კომპანიამ კვირაში ერთხელ შევსებული სახით უნდა წარუდგინოს კომისიას. ძირითადად პრობლემები იყო წარმოდგენილი ინფორმაციაში რეგიონალური მაუწყებლების მხრიდან, თუმცა ჩვენ მოვიწვეთ ყველა სამაუწყებლო კომპანია და განვიმარტეთ მათ სვალდებულებები. ჩვენ ვართ საკონტაქტო პირი მარეგულირებელ კომისიასთან, არჩევნებთან დაკავშირებით ფორმები, რომლებიც ყოველ კვირეულად უნდა წარმოვადგინოთ წინა საარჩევნო პოლიტიკური პარტიების სარეკლამო დროისა და მათი სწორად განთავსების შესახებ.